მოგესალმებით, ეს არის ჯანმრთელობის ფორმულა, სადაც საუბრობთ თქვენთვის საინტერესო სამედიცინო თემებზე. COVID სტატისტიკის თვალსაზრისით სამწუხაროდ ბევრი არაფერი შეცვლილა სასიკეთო მიმართულებით, ისე უამრავი ახალი შემთხვევა და ისე უამრავი გარდაცვლილი ადამიანი ყოს. ეს ინფექცია ადამიანებს ხელიდან გვაცლის ეტაპობრივად და ჩვენ ვინც ჯერჯერობით გადარჩენილები ვართ, ამას მშვიდად ვუყურებთ. ვისაც გონია, რომ ეს რიცხვები ბუნებრივად შემცირდება, სჯობს მოიხსნას თავისი ვარდისფერი სათვალე. ვაკვირდებით ყოველდღიურად ეს ვირუსი ჩვენს გარშემო როგორ ძლიერდება, სამწუხაროდ ამას ჩვენ ვეუწყობთ ხელს, სანამ ჩვენს გარშემო არიან ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ ეს ვაქცინა რაღაც ეშმაკისეული დამღაა. 8000-ზე მეტი ადამიანია უკვე გარდაცვლილი ჩვენ ქვეყანაში ამ დაავადებით, ეს ადამიანები რო ყოფილიყვნენ აცრილები ორჯერადად, თითქმის არც ერთი მათგანი არ იქნებოდა გარდაცვლილი. თითოეული გარდაცვლილი ადამიანის უკან დგას დედა, მამა, შვილი, მეუღლე, ახლობელი, ნათესავი ადამიანები. იგი ამბობთ სოსო ხვედელიძის შესახებ, ადამიანზე, რომელსაც ვირუსმა ყველაფერი წაართვა. წარმოიდგინეთ, ერთ დღეს ადამიანმა დაკარგა ყველაფერი, რაც მისთვის ძვირფასია. თქვენ, ვინც ახლა ტელეეკრანებთან შეხედართ, თქვენ სირგლივ არიან ალბათ თქვენი ოჯახის წევრები, მოეფერეთ მათ და გააკეთეთ მათთვის ყველაზე მთავარი. ჩაიტარეთ ვაქცინაცია, დაიცავით დისტანცია, ატარეთ პირბადე, ამაზე ფასეულს და ამაზე მთავარს, მე მგონი, ვერაფერს გავაკეთებთ საყვარელი ადამიანებისთვის. ჩვენ მქონდა დიდი ოჯახი, ცხოვრობდით ჩემი ორი ძმა და დედა. ცხოვრობდი ჩვეულებრივ, როგორც ყველა ბედნიერი ოჯახი ცხოვრობს. პირველად COVID-ი დაუდასტურდა დათოს, ჩემ უმცროს ძმას, შემდეგ დედაჩემს, სუბოროს შუათანაძმას ზურას. ჯერ დამძიმდა დათო, კლინიკაში გადაყვანიდან მეორე დღეს ხელოვნურ სუნთქვაზე შეერთეს და აძინეს. ზურა სულიერად მაშინ გატყდა და დაეცა, როცა გაიგო, რომ დათოს ცუდი მდგომარეობა ჰქონდა და უკვე თვითონ შეწყვიტა სითხის მიღება, ჭამა შეწყვიტა. შემდეგ უკვე დამძიმდა დედაჩემი. პირველ აგვისტოს გარდაიცვალა ჩემი უმცროსი ძმა დათო. 12 აგვისტოს გარდაიცვალა შუათანაძმა ზურა და 16 აგვისტოს გარდაიცვალა დედა. აპატიით. ემოციები. ანუ უფრო აი დედას ხშირად არ ვეუბნებოდი, რომ მიყვანს და არ ვეფერებოდი. სამართლობა არა, უფროსი ძმა ცოცხალი იყოს და უმცროსი მიწას მიაბარ. თან შემიხედეთ. ეს ღვთისრისხვა თუ მე დამატყდებოდა, ჩემ ოჯახს დაატყდებოდა და ესე ოჯახი შეომეცლებოდა ხელიდან, ამას ნამდვილად ცუდ ფიქრებშიც ვერ გავივლებდი გულში. დედაჩემი იყო სვანი. ყოველ წელს მიდიოდნენ სვანეთში. იქ სახლის აშენება უნდოდა და გადასვლა უნდოდა მერე საბოლოოდ. აუხთენელი ოცნება დარჩა. დედაჩემს და ჩემი ძმებიც დათო და ზურას უზომოდ კეთილები პირდაპირები და ფიცხები და ბუტიები. იბუტებოდი ხოლმე ხანდახან. ეს დედაჩემის კუთხეა, აი ეს წამლები როგორც ელა გახელი არ მიხვია. აი ეს დათოს ნაკეთები ნივთებია, ჩხირკედელეობა უყვარდა საერთოდ. ეს ზურას საყვარელი ჩიბუხი. თითქოს სადღაც კუნძულზე დარჩი მარტო და აი შველას თხოვულობ, აი სულს უნდა რაღაც ურთიერთობა უნდა. როცა ახლობელი არ ყავს გვერდში, ძნელია. ვერ მოასწრეს აცრა და ამანაც ერთ-ერთი მთავარი როლი ალბათ ითამაშა, რომ აცრელები რო ყოფილიყვნენ, ასე ლეტალურად არ დამთავრდებოდა ეს ყველაფერი.
მე მოვასწარე სინოვაკი თურჯერაცრა და სულ რაღაც მეორე აცრიდან 5 დღეში დამედასურდა კოვიდი. მაგრამ ისე ადვილად გადავიტანე, აი როგორ ჩვეულებრივი გაცივება გადააქვს ადამიანს. ვერ მოასწრეს აცრა, ეს იყო ძალიან ნიშანდობლივი, რაზეც საუბრობდა ჩვენი სიუჟეტის გმირი და მას უბრალოდ აქვს გააზრებული ამ შემთხვევაში რამდენად დიდი იქნებოდა აცრის როლი და რატო ვუყურებთ ამ ისტორიებს და რა როლი და რა მნიშვნელობა უნდა ქონდეს ამ ძიმე ისტორიას ჩვენთვის, რომ ცოტა გადავიაზროთ და დავფიქრდეთ, რისი გაკეთება შეგვიძლია დღეს ამ საშინელი ვირუსის წინააღმდეგ და ეს ერთადერთი იარაღი ჩვენს ხელში სწორედ ვაქცინაცია და არ ვიცი სიბრაზე ძალიან ბევრი ემოცია წამოვა ალბათ ნებისმიერ ჩვენგანში ვინც ამ ყველაფერს ვიაზრებთ იმ ადამიანების მიმართ, ვინც თვლის, რომ ვაქცინაცია არ უნდა ჩაიტაროს. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი და ეს არის ფაქტი, ერთი ისეთი ძალიან, რა ვიცი, თვალსაჩინო კარგი ადამიანების, ანუ კარგი ოჯახის, მათი ურთიერთობების, საიდანაც დარჩა ერთ ადამიანს მხოლოდ საყვარელი ნივთები. ეს არის ფაქტი, რომ ადამიანს, რომელსაც საყვარელი ადამიანებისგან მხოლოდ ნივთები რჩება, ორჯერ აცრილი იყო. სამწუხაროდ მისი საყვარელი ადამიანები ვერ ასწრებენ აცრას და დროში ხდება ის, რაც ხდება. ნახევართვეში ის კარგავს ოჯახის სამწუხაროდ. ძმებს და დედას. და დღეს ის არის მარტო და წარმოუდგენელი ალბათ ამ ადამიანის ყოველდღიური ცხოვრება და ალბათ ყოველდღე თუ კი რამეზე ფიქრობს ეს კაცი, ფიქრობს იმაზე, რომ მოესწრო მის ოჯახის წევრებს აცრა. გადაიტანა თვითონ როგორც აღნიშნავს ისე როგორც მარტივი გაცება. ჩვენ ამ ყველაფერს არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ კიდე უფრო მეტი განერვიულოთ, არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ კიდე უფრო მეტ სტრესში ჩაგაყენოთ. თითოეული ჩვენგანი ყოველდღიურად მსგავს ისტორიებს ვისმენთ ათეულობით. სტრესი ნამდვილად არც ერთს არ გვაკლია. ჩვენ ამ ყველაფერს გაჩვენებთ, იმიტომ რომ ვისაც კიდევ გაქვთ ამისი დრო, მოვასწროთ და გავიკეთოთ. შემდეგი სიუჟეტი უნდა ვნახოთ და ის არის უკვე ადამიანზე, ვინც იმდენი მსგავსი ისტორია ნახა, რომ კოშმარული გახდა მისი ცხოვრება. ჩვენ ასე სიუჟეტებით ვიზიარებთ მსგავს ისტორიებს, ის კი ამ ყველაფერს თვალებში უყურებს. გიამბობთ ბოქსირებული განყოფილების ერთ-ერთ ექიმზე, რომელიც დილით გადის სახლიდან, ის მიდის საკუთარ სამსახურში, სამსახურში, რომელიც მას ძალიან უყვარს. სხვა დროს, ალბათ 2 წლის წინ, წელიწად ნახევრის წინ, სულ სხვა განწყობით იწყებდა სამუშაო დღეს. დღეს მიდის ძალიან ცუდ სიზმარში, იწყება დღე და რამძიმე შედეგი ებით დამთავრდება ის დღე, მან არ იცის. ნახოთ სიუჟეტი. ვარ დავით კობერიძე, ვმუშაობ თბილისის ჰოსპიტალში, ვარ უმცროსი ექიმი. მოდი დაგიხმარო. ნება. ამოჩეკი ცოტა. მოდი ოჩახაც ასე. კონდიციონი აკრივი კარგად, უბრალოდ ღრმა ჩასულ და ამოსულ. U92-ია უკვე. კარგი ხარ. ირიტაჩი ჩვენთან მოდიან რესპირატორული ჩივილები, იქნება ეს ცხელება, სურდო, გაცივების მაგარი სიმპტომატიკა და ყველაზე ბოლოს ალბათ იმას უშვებენ, რომ კოვიდი შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ სამწუხარო რეალობა არის ხოლმე, რომ მათ კოვიდი აქვთ. როგორც წესი მიდის ხოლმე ორი სცენარით შემდგომა: პაციენტი, რომელიც გამოჯანმრთელდა, პაციენტი, რომელიც დამძიმდა. საკმაოდ ხშირად ხდება, რომ პაციენტი მძიმდება, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი გავიარეთ. ძალიან რთულია, როცა პაციენტი გეკითხება, აბა როგორ ვარ და შენ როცა იცი, რომ პაციენტი რეალურად მძიმეა. და ამბობს გულის სიღრმეში სულ იმას ფიქრობ, რომ ოღონდ მეტად არ დამძიმდეს, ოღონდ მეტად არ დამძიმდეს. ყველაზე მეტად არ მინდა ხოლმე, რომ ნახო პაციენტი, რომელიც მე ძინა მორიგებაზე დავტოვე, ახლა უკვე რომ დამძიმებულია და უშუალოდ თუ ჟანგბადი არეკეთა, ახლა უკვე ჟანგბადი უკეთია. მე როგორ ხედავ, რომ პაციენტი მუცელზე ძევს, სუნთქვა უჭირს, მე როგორ აპარატზეა გადასაყვანი და ეს არის ძალიან ძიმე დასანახი, რომ ხვდები, რომ თვალსა და ხელში გიმძიმდება ადამიანი, რომელიც გადასარჩენად იბრძოდა. მაქსიმალურად ვფიქრობ, რობოტივით ვიფუნქციონირო, მაგრამ საკმარისია მარტო დავრჩე საკუთარ თავთან. როგორ ეს ემოციები, რომელიც თურმე მართლა ყოფილად უბრალოდ ჩამალული იყო, ერთად იყრის თავს და ამოხეთქავს.
ერთ-ერთი პაციენტი იყო, ცელი ჩვენი ბრიგადა ვიბრძოდით და როცა მოვედი მორიგეობაზე და აღმოაჩინე ეს ქალბატონი გარდაიცვალა, მხოლოდ რამოდენიმე წუთით გარეთ გავედი და ვიტირები. იმიტომ რომ ძალიან რთული. თანაბარი რისკის ქვეშ არიან უკვე ახალგაზრდებიც და სამწუხაროდ ძალიან ბევრი ახალგაზრდა პაციენტი მინახავს ძალიან ძვირ მდგომარეობაში. ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, როცა სამედიცინოზე ვაბარებდი, რომ მომიწევდა პანდემიის დროს ექიმობა. პანდემიები აქამდეც არსებობდა და ყოველთვის თავდებოდა ვაქცინაციით. ამიტომ მხოლოდ კი რომ დაავიცრეთ, უნდა დაავიცრეთ, რაც შეიძლება მალე. გვინდა რომ კოვიდი დარჩეს ისტორიად, რომელსაც შვილიშვილებს მოუყვებით, რომ აი ჩვენ პანდემია დავამარცხეთ. მართლა ძალიან მძიმეა ჩვენი კოლეგების სამუშაო, ექიმების, ექთნების, სანიტრების, ჩვენთვის რამდენიმე წლის წინ სრულიად წარმოუდგენელი იყო, რომ ასეთ რეალობაში შეიძლება ყოფილიყავით. ძალიან კარგად გვესმის, რას განიცდიან ეს ადამიანები, რომლებიც მართლა ფრონტის წინა ხაზზე დგანან, პაციენტის და დაღუპვა, პაციენტის სიკვდილი, როდესაც ხარი მდგომარეობაში ოსახედავრო ადამიანს ვერ ეხმარები, მედიცინა უძლურია ხშირად, ძალიან კარგად ვიცით მე და დათუნაც, რამდენად მძიმეა ეს განცდა და რამხელა სტრესია და რამდენი წელი მიყვება მე და შეიძლება არც არასდროს დაგავიწყოთ. ერთადერთი რითი შეგვიძლია რომ რაღაცნაირად ეს საშინელი სტატისტიკა გავაუმჯობესოთ არის ის რომ ავიცრათ, ორჯერაც რელი ადამიანები არ ყვდებიან. და რა თქმა უნდა, ჯანმრთელობის ფორმულა აგრძელებს კორონავირუსზე და ვაქცინაციაზე ინფორმაციის გავრცელებას. თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ ჯანმრთელობის ფორმულას Facebook გვერდზე თქვენი მოსაზრებები, კითხვები და შესაბამისად გადაცემაში მიიღებთ ამ ყველაფერზე პასუხებს. გადაცემის მომდევნო ნაწილს ვაგრძელებთ ბიძინა კულუმბეგოვთან და გათოლოლაძესთან ერთად. რა თქმა უნდა, ისინი თქვენს მიერ დასმულ კითხვებს უპასუხებენ. დღეს ფორმულას ეთერს უთმობთ იმ საკითხს, რასაც ექიმები პრაქტიკულად ყოველდღურად ვაკეთებთ. ეს არის ის კითხვები, რომლებიც ძალიან დიდი რაოდენობით შემოდის ნებისმიერი პლატფორმით. ეს იქნება სოციალური ქსელი, ჩვენი ტელეფონები და ასე შემდგომ. კითხვები ძირითადი ნაწილი, რასაკვირველია, შეეხება ვაქცინაციას, COVID-დან დაკავშირებულ პრობლემებს ან იმ საკითხებს, რომელიც რეალურად პანდემიის ირგვლივ ჩვენს მოსახლეობას აწუხებს. საქართველოში ვირუსმა უკვე იმსხვერპლა რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე. ამ ადამიანურმა დანაკარგმა გვაჩვენა, რომ ვაქცინაციას ალტერნატივა არ აქვს. გადავიდეთ გადაცემის მთავარ ნაწილზე. ბიძინა, რა მოგვიმზადე დღეს? და თუ აი ამ ყუთში მოვამზადე ის კითხვები, რომელსაც მაყურებლები ყველაზე ხშირად გვისვამენ და ითხოვენ ჯანმრთელობის ფორმულამ უპასუხოს მათ კითხვებს. უნდა გავცეთ ყველა კითხვას პასუხი, მით უმეტეს თუ ეს ჩვენს მოქალაქეებს დაეხმარებათ ვაქცინაციის სასარგებლო გადაწყვეტილების მიღებაში. მოდი დავიწყოთ და ნახოთ პირველი კითხვა შენს ყუთში. შეიძლება თუ არა აცრის შემდეგ ალკოჰოლის მიღება? ხო, ეს კი ძალიან საინტერესო და აქტუალური კითხვაა და უნდა განუმარტოს ჩვენს მაყურებელს, რომ საერთოდ ალკოჰოლი თუ მას მოვიხმართ ძალიან დიდი რაოდენობით, ანუ თრობას, რასაც ვეძახით ჩვენ, ის უსათუოდ გავლენას მოახდენს ადამიანის იმუნურ სისტემაზე. მაგრამ ზომიერი ალკოჰოლის დალევა და ხშირად გვეკითხებიან, სად გადის ეს ზღვარი გვითხარით? Ну, ზომიერება დაახლოებით არის 2-3 ჭიქა ალკოჰოლის გამოყენება. ეხლა თუ ვაქცინაციის შემდგომ ჩვენ გაგვივითარდება ტემპერატურული რეაქცია, სისუსტე, თავის ტკივილი, ამ დროს ასაკვირველია, არც ერთი ჭიქა ალკოჰოლი არ უნდა მივიღოთ. მაგრამ თუ ვაქცინას იტანთ ჩვეულებრივ, ყოველგვარი გარდითი მოვლენის გარეშე, თქვენ არ გეზღუდებათ მინიმალური მოცულობის ალკოჰოლის გამოყენება. დღის განმავლობაში მეც არაერთხელ მომმართავენ ხოლმე ამ კითხვით და აგერ პირდაპირ ღია ეთერში გიპასუხეთ კითხვაზე. გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე, ვნახოთ კიდევ რა აინტერესებთ ადამიანებს იმისთვის, რომ გადაწყვიტონ და გაიკეთონ ვაქცინა. მალე შეიქმნება ვირუსის საწინააღმდეგო პრეპარატი და მინდა რომ ვაქცინის ნაცვლად მის შემოსვლას დაველოდო. რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს ამ გადაწყვეტილებას? ეხლა ეს არის ძალიან სერიოზული შეცდომა, რასაც უშვებენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ პანდემიის დასრულება ძალიან მრავალწახნაგოვანი საკითხია და მარტო ვაქცინაციაც ამას ვერ შეძლებს. ამიტომ ამბობთ პირბადე, დისტანცია და აუცილებლად გვინდა მედიკამენტი, რომელიც აუცილებლად გამოჩნდება, მაგრამ დროის ამ მოკლე მონაკვეთში ის ჰორიზონტზე არ ჩანს. ამიტომ როცა გვაქვს ჩვენ გადარჩენის იარაღი და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე არის ვაქცინაცია, დღეს გამოვიყენოთ ვაქცინაცია და მომავალში აუცილებლად იქნება მედიკამენტი, მაგრამ არა უახლოესი თვეების განმავლობაში. და როდესაც იქნება, მაშინაც მედიკამენტი ვაქცინას ვერ შეცვლის. ვერასოდეს ვერ შეცვლის, ვაქცინა არის პრევენცია, მედიკამენტი არის მკურნალობა. ამიტომ ესენი ერთმანეთს ავსებენ, მაგრამ ხელს არ უშლიან. მოდი გადავიდეთ ხ მესამე შეკითხვაზე. არიან თუ არა აცრილი და აუცრელი ადამიანები ერთნაირად გადამდები? ხო, ეს კითხვაც ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს და ეს კითხვა ზოგადად ტრიალებს ხოლმე. ცალსახად ცნობილია, რომ თუ
ვაქცინირებული ადამიანი არის კლინიკური სიმპტომებით, თქვა სიცხე ხველა და ასე შემდეგ, ისიც ინფექციის გამო ყოფია, მაგრამ ვაქცინირებული ადამიანი კლინიკური სიმპტომებს ძალიან სწრაფად ასრულებს. Და მისი ზღვრული მაჩვენებლები ვირუსის გამოყოფის არის გაცილებით უფრო ნაკლები, ვიდრე აუცრელი ადამიანის. ამიტომ ვაქცინირებულებისგან დაავადდნენ მის ირგვლივ ადამიანების ნაწილი უფრო დაბალი ალბათობა, ვიდრე აუცრელი ადამიანისგან. ამიტომ მათი ერთმანეთთან შედარება არ შეიძლება. პასუხიც გაცემულია კითხვაზე, რომ ვაქცინირებული ადამიანი რითი განსხვავდება არავაქცინირებულისგან. შესაბამისად, გავაგრძელოთ, გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. რა გავლენა აქვს ვაქცინას ორსულებზე და ნაყოფზე? ეს არის კითხვა, რომელზე პასუხის გაცემა არასოდეს არ დამეზარება და რამდენჯერაც ეს შეკითხვა შემოვა შენთან, იქნება ეს თუ ჩემთან, თუ ზოგადად ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე, ჩემი თხოვნა იქნება, რომ ყოველთვის უპასუხოთ. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ჩვენ ყოველთვის საუბრობთ, რომ საერთოდ COVID-ის მიმართ არსებობს მოწყვლადი ჯგუფები. ეს COVID-ის მოწყვლადი ჯგუფები, ნუ ბევრი სხვადასხვა დაავადებაა, მაგრამ აი ეს ფიზიოლოგიური მდგომარეობა, რასაც ჩვენ ორსულობის პერიოდს ვეძახით. ამ დროს ქალის ორგანიზმში არის ეგრეთ წოდებული ტრანზიტორული, ანუ წარმავალი, ასე ვთქვათ, იმუნოდეფიციტი. შესაბამისად, ძალიან ერჩის COVID-ი ორსულს და ჩვენი ქვეყანაში აი ეს ტრაგედია უკვე 10 შემთხვევას აცდა და თითქმის 30-მდე ორსული დღესაც მძიმე მდგომარეობაში კლინიკებში წევს. ამიტომ დღეის მონაცემები შეიძლება ვთქვათ და ესეც განმარტოთ, არაფერი აქ დასამალი არ არის, მხოლოდ ერთადერთი ვაქცინას აქვს რეკომენდაცია, გამოვიყენოთ ორსულების და მეძუძურობის დროს, ეს არის Pfizer-ის წარმოების ვაქცინა. გამომდინარე იქიდან, რომ დადგენილია მისი სრული უსაფრთხოება ამერიკის შეერთებულ შტატებში მარტო 174,000 ორსულმა ქალმა გამოიყენა, არ გადადის თვითონ ვაქცინის შემადგენლობა არც ნაყოფში, არც მეძუძური დედიდან ბავშვში, მაგრამ ორი კვირის შემდეგ ვაქცინაციიდან სინთეზირებული ანტისხეულები გადადის ტრანსპლაცენტარულად ნაყოფთან, ამიტომ ერთი ვაქცინით დედას შეუძლია დაიცვას ორი სიცოცხლე, საკუთარი და შვილის. ამაზე უფრო მაგარი საქმე უბრალოდ არ შეიძლება რომ არსებობდეს. და ეს დადასტურდა, როდესაც ორსულს 19 კვირის ვადაზე ჰქონდა ვაქცინა გაკეთებული და ახალშობილს ჰქონდა ანტისხეულები. ფიქრობ, რომ სასწაულები არ არის აუცილებლად ის, რომ ციდან რაღაცეები ცვიოდეს და ჩვენ გვეტირებოდეს ამაზე. ესეც ზუსტად სასწაულის შედეგის მქონე ეფექტია. გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე, ნახოთ რა ინტერესებს ჩვენს მაყურებელს. შეიძლება თუ არა COVID ვაქცინების დოზების შერევა? ალბათ აქ იგულისხმება სხვადასხვა ვაქცინები, ხო? დოზების შერევა. ხო, დოზების შერევაში ძირითადად გულისხმობენ სხვადასხვა ვაქცინების შერევას, ანუ შეიძლება თორა პირველი გავიკეთო ერთი ვაქცინა და მეორე შეურიო. ჩვენს ქვეყანაში ესეთი გადაწყვეტილებაა მიღებული იმუნიზაციის საბჭოს თანხმობით, რომ ადამიანებმა გამოიყენონ მხოლოდ ერთი და იგივე შინაარსის ვაქცინა ორჯერ. ერთადერთი გამონაკლისი არსებობს და სულ ესეთი რამოდენიმე თითშეც ჩამოსათვლელი ადამიანები იყვნენ, როდესაც ვაქცინის პირველ დოზაზე მათ განუვითარდათ მძიმე ალერგიული რეაქცია, მეორე ინექცია, ალტერნატივა შეეთავაზათ სხვა განსხვავებული ჯგუფის ვაქცინა. დანარჩენ შემთხვევაში ეს შერევა ჩვენთან არ ხდება და ამას აქვს მხოლოდ ერთი საფუძველი. თელ მსოფლიოში უზრუნველყო ორი სხვადასხვა ვაქცინა ერთი და იგივე დოზებით, იმიტომ რომ ისედაც რთულია ვაქცინების მოპოვება, ძალიან რთული საკითხია, ამიტომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ქვეყნებს მოუწოდებს, რომ გამოიყენეთ ერთი და იგივე ვაქცინა და ვაქცინები ორნაწილად გაყავით თავიდანვე, როდესაც მას ადამიანებს შესთავაზებთ. ვიდრე მაყურებლის შემდეგ კითხვაზე გადავალ, ძალიან აქტუალური გახდა ბუსტერის თემა და ამასაც რაღაცნაირად ანტი გამოყენებისთვის ცდილობა რაღაც საზოგადოებრივი ჯგუფები, რასაც მე ვუყურებდი, მაგალითად აი ისრაელში ახლა იმატებენ, ნუ მე კი მაქვს ამაზე პასუხი, რატომ იმატებენ ახლა ისრაელში, იმიტომ რომ იქ ვაქცინაცია რო დაიწყო, ერთმანეთს არ ეჩხუბებოდნენ, გავიკეთოთ თუ არ გავიკეთოთ და უკვე იმ დროზე არიან რომ უნდა დაიმატონ და აი ეს ეგრეთ წოდებული ბუსტერის საკითხი რო აუხსნათ. ბუსტერის საკითხი ყველა ვაქცინას დაუდგება, ბუნებრივია, ჩვენ ვიცით რომ აი რესპირაციული თავარი ვირუსი, რომელიც კორონამდე, ასე ვთქვათ, სერიოზულ ვირუსად ყველაზე მიიჩნეოდა, ეს არის გრიპი და ჩვენ წელიწადში ერთხელ ამას ვიკეთებდი და გრიპის ვაქცინის მოქმედებას დაახლოებით 6-8 თვე გრძელდება. და მისი დაცვის ეფექტიც გააჩნია, გრიპის რაშტამი გამოჩნდება, შეიძლება იყოს 30-დან 60%-ამდე. ეხლა რა შეიძლება ამ შემთხვევაში, ჩვენ ვხედავთ, რომ Pfizer-ის ვაქცინის შემთხვევაში კლინიკური ეფექტურობა 6-8 თვე ძალიან კარგად გრძელდება, მაგრამ შემდგომ იკლებს. დიდი ალბათობით ესე იქნება ყველა სხვა ვაქცინა, ამიტომ ჩვენს ქვეყანაშიც, რადგანაც ვაქცინაციის პროცესი დაიწყო 15 მარტს და რეალურად შედარებით უფრო მეტი ხელმისაწვდომობა გაჩნდა აპრილი-მაისიდან, უნდა დავამატოთ ის 6 თვე და 8 თვე და ის სწორედ წლის ბოლო უწევს და აუცილებლად ჩვენს ქვეყანაშიც იქნება ნებადართული მესამე დოზის დამატება. მაგალითად, მე პირველი 17 მარტს მაქვს გაკეთებული. ზუსტად მე 17 მარტს გავიკეთე AstraZeneca-ს. სადღაც მომიწევს
უკვე ოქტომბერში ალბათ ამაზე ფიქრი. კი. ძალიან კარგი, გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე, ვნახოთ. საჭიროა თუ არა აცრა მათთვის, ვისაც ანტისხეულების მაღალი მაჩვენებელი აქვს? ანტისხეულების მაღალი მაჩვენებელი გულისხმობა ალბათ ინფექციის გადატანის შემდგომ ანტისხეულების მაჩვენებელი, სხვა შორის ბევრი ადამიანი გვწერს, ასე ვთქვათ, ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე და პერსონალურ გვერდზეც, რომ თუ მაქვს ანტისხეულების რაღაც მაჩვენებელი, დავიმატე ვაქცინა და ვთქვათ 1000-დან გახდა 2500. და აინტერესებთ, ბიძინა, ეს ხო არ გამოიწვევს აუტოიმუნური პროცესების, ანუ ბევრი ანტისხეული საშიში ხო არ არის? ეხლა რა საკვირველია, ესაა ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ყველას უნდა განუმარტოთ, რომ ანტისხეულები დამიზნებითია, სპეციფიკურია და ის ზოგადად ორგანიზმზე არ მოქმედებს. ამიტომ რაც მეტია, მით უკეთესია, რა საკვირველია, თუმცა ანტისხეულებიც არის ორნაირი, რომელსაც ინფექციის აპასუხოთ ორგანიზმი გამოიმუშავებს. ერთი არის შებოჭვის უნარის მანეიტრალიზირებელი და მეორე არის დუნე, რომელიც არაფერს არ აკეთებს. ამიტომ ჩვენ რადგანაც არ ვიცით, რამდენი გვაქვს დუნე, რამდენი შებოჭვის უნარი, ამიტომაც რამდენიც არ უნდა გქონდეს ანტისხეული გადატანის შემდგომ, ვაქცინაცია ყველა შემთხვევაში გაზრდის აი ამ შებოჭვის უნარის მქონე ანტისხეულების რაოდენობას, ამიტომაც არის თან სოფლიოში ეს რეკომენდაცია. ძალიან კარგი. გადავიდეთ შემდეგ და გონი ჩვენი ყუთი დაცარიელდა. ანუ ბოლო კითხვა. გამოდის რომ ბოლო კითხვა. რამდენად ეფექტური იქნება COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინები ახალი შტამების წინააღმდეგ? COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინები არსებული შტამების წინააღმდეგ, რომელიც ახალი დელტა ვარიანტია, რასაკვირველია, ეფექტურობას ინარჩუნებს ძალიან სერიოზულ სიკვდილობის და მძიმე დაავადების მხრივ და ახლობით 15-20% შეომცირდა საერთოდ რო თავიდან აგვარიდოს დაავადება, თუ იყო 95 ჩამოვიდა 77-დან 70-ამდე, გააჩნია ვაქცინის სახეობას. მაგრამ ესეც სერიოზული დაცვის ეფექტია და შესაბამისად ჩვენ მომავალში თუ დაგვემუქრება რომელიმე ახალი რეკომბინანტული შტამი და ვისურვებდი რომ ეს არ მოხდეს და ეს რაზეა დამოკიდებული, ყველამ უნდა დავიცვათ ნორმები, დისტანცია იქნება თუ პირბადე, აცრელმას და უცრელმას არ გავრცელება რე მსოფლიოში ამ ინფექციის და რაც შეიძლება ვაქცინები დროის მოკლე მონაკვეთში ბევრმა ადამიანმა უნდა გამოიყენოს. აი მაშინ ჩერდება რისკი და მცირდება რისკი ახალი შტამების გაჩენის. იქნება ახალი შტამები, აი როგორც ხელმძღვანელმა Pfizer-ის და ასეთი კომპანიების თქვათ გამოაცხადეს, მაქსიმუმ 90 დღეში შესაძლებელია ახალი, ასე ვთქვათ, მოდიფიკაციის ვაქცინების შექმნა და თუ ამის აუცილებლობა იქნება, ეს ვაქცინების გაჩნდება. თუმცა იმეც ვიტოვებთ, რომ სოფლიოში ასე ვთქვათ, პანდემია ისე გაკონტროლდება, რომ ამდენი ვაქცინის ახალი სახეობის შექმნა საჭირო აღარ გახდება. ვფიქრობ, ეს ნაწილი ჩვენი გადაცემის საინტერესო გამოვიდა, შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენთვის საინტერესო კითხვები ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად გიპასუხოთ ამომწურავად. რასაკვირველია მოგიწოდებთ, რომ გამოიყენოთ სამედიცინო პირბადე, დაიცავეთ დისტანცია, ანუ სოციალური ურთიერთობებისგან ამ ეტაპზე გთხოვთ თავი შეიკავოთ და რაც შეიძლება სწრაფად გაიკეთეთ ვაქცინა და წაიყვანეთ თქვენი ოჯახის წევრები და მათ აუცილებლად ვაქცინა გააკეთებინეთ. ეხლა თქვენ შეგიძლიათ ეკრანზე ნახოთ ის სტატისტიკა, თუ რამდენი ადამიანი არის საქართველოში ორჯერადად და ერთჯერადად აცრილი. ეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. ეს არის ახალი სასწავლო წელი. სამწუხაროდ ახალი სასწავლო წელი ისევ დისტანციურ რეჟიმში დაიწყო. სკოლა ზოგბავშვს უყვარს, ზოგს არ უყვარს, მაგრამ მეგობრების ნახვა განსაკუთრებით არ დადეგების შემდეგ საყვარელი მასწავლებლების ნახვა და წინა სასკოლო მომზადება ალბათ ყველა ბავშვს ძალიან უხარია, მაგრამ წელს სამწუხაროდ ბავშვები ამ სიხარულს მოკლებული არიან. მეც მშობელი ვარ ლევან და ზუსტად ვიცი ეს რას ნიშნავს. ჩემი შვილი განსაკუთრებით ემზადებოდა ამ სასწავლო წლისთვის, მოტივირებული იყო და გამოდის რომ ცოტა წყალში ჩაეყარა ეს ყველა გეგმა, თუმცა იმედი გვაქვს რომ ოქტომბრიდან შესაძლებელი იქნება ბავშვები დაუბრუნდნენ საკლასო ოთახს. სამწუხაროდ ბევრ ბავშვს ისევ აქვს საქართველოში ინტერნეტის პრობლემა, ბევრს სივრცის პრობლემა აქვს, რომ მან შეძლოს გაკვეთილების დროს იზოლირებულად იყოს და სასწავლო პროცესში მაქსიმალურად ჩაერთოს. არის ხარვეზები მასწავლებლებთან დაკავშირებით, ბევრ პედაგოგს უჭირს ამ ყველაფრის ფეხი სადგმა და ხშირად ეს ხარვეზებიც სასწავლო პროცესს მეტად აფერხებს და გამოდის რომ წინა წელი ისე ჩავხურეთ, რომ დიდი შედეგებით ბავშვებმა ვერ დაასრულეს წარმატებით ეს წელი. ჩემი შვილის შემთხვევაში ცოტა ქულების დაწევასთანაც ჰქონდა ადგილი. ეგა სწავლის ხარისხი რომ დაიწევდა ამას ყველანი ხვდებოდით, ამას აღნიშნავენ როგორც პედაგოგები, ასევე მშობლებიც ხვდებით, რომ რა თქმა უნდა ისეთი ხარისხის ვერ იქნება სწავლება დისტანციურ რეჟიმში, როგორც ეს შეიძლება საკლასო ოთახში მოხდეს. მიუხედავად იმისა, რომ პანდემია ჯერ კიდევ მძინვარებს, სხვადასხვა ქვეყნებმა ძალიან პასუხისგებლობიანი მიდგომით მოახერხეს და აღადგინეს საკლასო ოთახებში სწავლის პროცესი. ამას მიაღწიეს სხვადასხვა რეგულაციებით, სხვადასხვა წესებით და რა თქმა უნდა მათი ძალიან მკაცრი დაცვით. ჩვენ შეგვიძლია ახლა ვნახოთ სხვადასხვა ქვეყნებში როგორ შექმნეს უსაფრთხო
სკოლები. საფრანგეთით ვიწყებთ. Და უყურებთ ძალიან კარგად დისტანციის დაცვა, როგორ სწორად არის ბავშვებისთვის მინიშნებებით ეს ყველაფერი გაკეთებული და იცი რა ერთი არის სკოლაში იცავენ ამ დისტანციას და ამით წესრიგზე ჩვევი ხო სხვა ნებისმიერ ადგილშიც მეორე ბავშვსაც არ უნდა წავიდეს შეიძლება მაგალითის მიმცემი თავად გახდეს სხვისთვის პორტუგალიაში ხედავთ რომ რიგის გამოტოვებით ხედავთ რიგის გამოტოვებით ხედავთ და ერთმანეთის უკანჯდომაც რა თქმა უნდა მინიმალურ ხდის ვირუსის გავრცელების რისკს ავსტრიაშიც ხედავთ რომ დისტანცია არის მაქსიმალურად გაზრდილი, მერხები სხვანაირად გას, ვიდრე ჩვენ ვართ ხოლმე მიჩვეული ხო კლასში. და ბავშვები არიან პირბადით. დანია მე მგონი ჩემი ფავორიტია ნახე რა კაცი სივრცეში. საკმაოდ დიდი დისტანციით ბავშვები მე მგონი ძალიან კარგ გაგვეცელს ეს. თან ძალიან ლამაზ ადგილზე ისრაელში უნდა აღვნიშნოთ რომ მიუხედავთ იმისა რომ დღიური შემთხვევების ძალიან მაღალი მატება ჰქონდათ, მიუხედავთ ამისა სწავლა მაინც არ შეუწყვეტიათ და ყველა იმ რეგულაციის დაცვით რომელიც ჩვენ წეგან აღვნიშნეთ, მათ გააგრძელეს სკოლაში გაკვეთილების ჩატარება. აი ინგლისის ინგლისში ასე ჰულა-ჰუპებით მოიფიქრეს დისტანციის დაცვა. მე მგონი ძალიან კარგი ვერსიებია იმისთვის რომ ბავშვი თან სოციალურად აქტიური იყოს, თანატოლებს შეხვდეს და რაც ყველაზე მთავარი არის გაკვეთილებს დაესწროს. მთავარი რეკომენდაცია UNICEF-მა გასცა, რომელმაც თქვა რომ მიუხედავად რთული პერიოდისა და მიუხედავად ყველა იმ სირთულისა, რომელიც გასაგებია რომ ჩვენ წინაშე დგას, სწავლა უნდა წყდებოდეს ბოლოს და უნდა იწყებოდეს პირველი. ანუ ბავშვებს არ უნდა წავართვათ სკოლა, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ იმის დანაკლისი, რომ სწავლის ხარისხი არ იქნება ისეთი დონის, როგორც თქვა საკლასო ოთახში იქნებოდა. ეს ძალიან ძიმე სოციალური პრობლემაც არის. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ წლების მერე ეს ბავშვები იქნებიან უცოდინარები, იმიტომ რომ მესამე ან მეხუთე ან მეშვიდე კლასში რაღაცა გამოტოვეს. უბრალოდ მათთვის ეს ფსიქოლოგიურად ძალიან სერიოზული სტრესია, იმიტომ რომ ყველა ბავშვი ჯერთი მიჩვეულები არიან სკოლაში უნდა დადიოდნენ, მიჩვეულები არიან სოციალიზაციას, ერთმანეთთან ურთიერთობას, პედაგოგთან, ერთმანეთთან შეხებას, თამაშს და ასე შემდეგ და ჩვენ ერთ შვენიერ დღეს უთხარით რომ თქვენ წინ აღმართული ეკრანი არის თქვენი სკოლა და ამით დამთავრდა ყველაფერი. და ეკრანზე დამოკიდებულება ლევან, ეს კიდე ცალკე პრობლემა არის და ამ ყველაფრით ბავშვებს უბიძგებთ რომ მაქსიმალურად ბევრი ეკრანი თქვენს ცხოვრებაში სკოლაც კი ეკრანს მიღმა აღმოჩნდა. ხო, ეკრანზე მიჭარბულობა კიდე ცალკე საკითხია. მოკლედ ბევრი პრობლემა დაგროვდა და ამასთან დაკავშირებით მე მგონი ჩვენ რა შეგვიძლია ის რეკომენდაციები ჩვენს მაყურებელს უნდა მივცეთ, მაგრამ სანამ რეკომენდაციებს გავცემთ, სტუდიაში უნდა მოვიწვიოთ არაჩვეულებრივი სტუმრები. საოცარი სტუმრები, ყველაზე გამორჩეული სტუმრები. კატერინა ცოტნე, ნიკოლოზი და ანასტასია, გამარჯობა, აბა როგორ ხართ? მოდი. მეათი კარგად. მოდი ანასტასია. გამარჯობა. დასხედით. მობრძანდით ბავშვებო. დედა როგორი ლამაზები ხართ და გამორჩეულები? ხართ მესამე და მეორე კლასის მოსწავლეები, როგორც მე ვიცი, ხო? ძალიან გვიხარია რომ ჩვენი სტუმრები ხართ. სკოლის დაწყება თუ გიხარიათ? ცა. უფრო მეტად რომელს უხარია? ყოველას ერთნაირად უხარია. კატერინა მეტყვის ახლა რომ ეს ონლაინ სწავლება როგორია? იმიტომ რომ პირველი წელი ხო ონლაინ იყო შენი რაღაც მოგიწია მხოლოდ ორი კვირიც ხო სკოლაში მისვლა? მე როგორია? ხო, წონს ესე სწავლა კომპიუტერით? არა. სკოლაში გინდა? როგორია საკლასო ოთახი რომ ნახე შენი ლამაზია? კი ძალიან. და გინდა რომ იქიარო ხო? კი. ანასტასია, შენ როგორ გენატრება სკოლა? ყველაზე მეტად რა გენატრება ახლა სკოლაში? გაკვეთილები, მასწავლებლები, შესვენები. მასწავლებლები მე მასწავლებლები გენატრება. კარგი რა, ვინ დაიჯერებს მაგას ახლა? შენი მეგობრები უფრო გენატრება. არა. რა? თქვენთან და რა კაი მასწავლებელი ყოლია ხედავ? ხო, ნახე ბავშვს რომ მასწავლებელი ყოლია. როგორ უყვარს ბავშვს თავის დაბრიგებელი? დაენატრება ნამდვილად ბევრს ნიშნავს. ცოტნე შენ რომ კლასში გადახვედი? მესამე. მესამე კლასში გადახვედი და ერთი წელი ისწავლე ონლაინ. რა მოგწორს ონლაინ სწავლება? რატო არ მოგწორს? კიდევ სულ მიჭედავს და ვერგებულა ვერაფერს. შენია მასწავლებელთან და სკოლაში. შენ შემთხვევაში როგორ არის ნიკოლოს? კარგად ვერგებულა და ბავშვები რო ყვირიან ონლაინ ვერგებულა. მასწავლებელი მაინც შეუმნება იქ. ცოტნე მოდი გადავინაცვლოთ ახლა ჩვენი სტუდიის მეორე მხარეს, სადაც საკლასო ოთახი გვაქვს მოწყობილი და მივცეთ რეკომენდაციები ჩვენს მაყურებელს თუ როგორ უნდა მოიქცნენ ბავშვები სკოლაში არა, სახლში. სახლში ონლაინ გაკვეთილების დროს. პირველ რიგში ბავშვებს უნდა მივცეთ ასეთი რეკომენდაცია, რომ მათ თუ აქვთ რა თქმა უნდა სახლში ამის საშუალება, ერთ-ერთი კუთხე სახლში შეარჩიონ, ერთ-ერთ ოთახში, სადაც იქნება მათი ეგრეთ წოდებული საკლასო ოთახი. იმიტომ რომ ასე გაბნეული ყოფნა ნივთების, წიგნების, კომპიუტერის და ასე შემდეგ, მაინც და მაინც არ არის სასურველი, იმიტომ რომ კონცენტრაციას ასეთ დროს ბავშვები კარგ ამენ ხოლმე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად შევარჩიოთ ავეჯი, ანუ სკამი და მაგიდა, იმიტომ რომ სწორად ჯდომა ძალიან ძნელია დამეთანხმებით, არა მარტო ბავშვებისთვის, ჩვენთვისაც კი, ადამიანებისთვის, რომლებიც ოფისში ვმუშაობთ, ხო, ჩვენთვისაც ძალიან ძნელია, რომ სწორად ჯდომის წესები დავიცვათ ხოლმე. სწორად ჯდომა პირველ რიგში რას გულისხმობს? სკამი უნდა იყოს შერჩეული ისეთი, რომ მისი საზურგე იყოს ბავშვის სიმაღლის და სხეულის სიგრძის შესაბამისი. არა ასეთი სკამი, რომელიც მხოლოდ წელზე
წდება ეხა ცოტნეს ხო და ზედა ნაწილის ყრდნობის გარეშე არის. ამ შემთხვევაში მისი ხერხემალი ძალიან და ზურგის კუნთები ძალიან ადვილად დაიღლება. ფეხების შემთხვევაში ცოტნეს ხედავთ რომ ბოლომდე არის, იატაკზე არ აქვს ხო ფეხები. სასურველია რომ სკამი იყოს შესაბამის სიმაღლის და რას ნიშნავს ეს? როდესაც ბავშვი ზის და არა მარტო ბავშვი ხოთან შორის, როდესაც ადამიანი ზის, ბარზაყის და მუხლის სახსრებში მოხრა უნდა იყოს 90 გრადუსიანი. ანუ დაჯდომის დროს მისი ტერფები უნდა წდებოდეს იატაკს. იატაკს, აი აი ეს. დაახლოებით ამ პოზაში, ეხა კარგად გიდევს ფეხები, დადგი ძირსაბა. აი დაახლოებით ეს პოზა. ჰაერში ფეხები არ უნდა იყოს ჩამოკიდებული. ტერფებით უნდა შეეძლოს ადამიანს ყრდნობა. კაი, მოდი მოვტრიალდეთ ისევ შენი სამუშაო მაგიდისკენ. კომპიუტერი. ეკა შენ გქონდა მეორე კლასში რო იყავი, მესამე კლასში რო იყავი, გქონდა კომპიუტერი? არა. არც მე არ მქონი. მანათობელ ეკრანთან გატარებული დიდი დრო ბავშვებისთვის საკმაოდ დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ბავშვები ისედაც არ წყდებიან ეკრანებს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მშობლები ძალიან ბევრ ვცდილობთ, რომ ჩავანაცვლოთ ეს მანათობელი ეკრანები სხვადასხვა თამაშობით, აქტივობებით, წიგნით და ასე შემდეგ, მაინც ბავშვების დიდი უმეტესობა ძალიან დიდ დროს ატარებს ეკრანთან, იმიტომ რომ მათთვის სწავლაც, კითხვაც, კი ბატონო, ფილმის ყურებაც, მეცადინეობა, გართობა, დასვენება, ყველაფერი უკვე ასოცირდება სამწუხაროდ აი ამ მანათობელ ეკრანებთან. ლევან, ალბათ არის დისტანციის დაცვა, აი ცოტეთი მაინც როგორ შევამციროთ ეს ზიანი ბავშვის თვალებზე? პირველ რიგში, სასურველია და აუცილებელიც არის, მე თუ მკითხავ, რომ ეკრანს ბავშვი უყურებდეს პირდაპირ და არა ირიბად, აი წეღან მაგალითად სკამი ცოტა გვერდით იყო, ხო? ამ შემთხვევაში ცოტა გვერდიდან უყურებს. ეს ეკრანი არ არის განკუთვნილი იმისთვის, რომ გვერდებიდან უყუროს. ეს პერსონალური მოხმარების კომპიუტერია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეკრანი არის აწყობილი და მოწყობილი ისე, რომ ჩვენ პირდაპირ უნდა უყურებდეთ მას. ამიტომ ჯობია, რომ ეკრანი გქონდეს ზუსტად ჩვენს წინ და რა თქმა უნდა მანძილი თვალიდან ეკრანამდე უნდა იყოს ისეთი, რომელიც ეგრეთ წოდებული საკითხავ მანძილს, რასაც ვეძახით ჩვენ, ხო? დაახლოებით ამ მანძილზე უნდა იყოს და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეკრანის დახრილობა იყოს შესაბამისი. იმ შემთხვევაში თუ ბავშვს უწევს ეკრანის ყურება დიდი ხნის განმავლობაში, როდესაც ეკრანი დაბლა დახრილი თავით ქვემოთ, ამ შემთხვევაში კისერი საკმაოდ იტვირთება და იმ შემთხვევაში თუ პირიქით ეკრანი მაღალზეა, ამ შემთხვევაში პირიქით თავის უკან გადაწევა უწევს, რაც ასევე არ არის ხერხემლისთვის და კისრისთვის მაინც და მაინც სასარგებლო. კისრის კუნთები იჭიმება ასე დროს და ადვილად ხდება ეს დაძაბულობის შეგრძნება, ბავშვი ადვილად იღლება, ყურადღებას ფანტავს და რასაც ჩვენ საუბრობდით, რომ სწავლების ხარისხი კლებულობს, სამწუხაროდ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ესეც იყოს. მე მგონი ამდენი მეცადინეობა ჩვენ ახლა გვეყოფა, ცოტა უნდა გავერთოთ, ვინ არის გართობის მომხრე? ხელიაციოს ყველა რა თქმა უნდა წავედით და გარკვეული რეკომენდაციები უნდა მივიღოთ შესვენებების დროს, როგორ განვიტვირთოთ, ხო? იმიტომ რომ ისედაც დაძაბულები ვართ, ონლაინ სწავლის დროს ხო კიდევ უფრო მეტად დაძაბულები ვართ და გართობა გვჭირდება, მოდით ჩვენთან. გეთანხმები, რომ დასვენება და გართობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ცირე ასაკის ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი როდესაც იღლებიან, ისინი ისტრესებიან და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი თამაშობდნენ, ერთობოდნენ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ჰიგიენის ნაწილი. არ შეიძლება რომ 6, 7, 8 წლის ბავშვს მოთხოვოთ რომ 45 წუთის განმავლობაში გაუნძრეულად იჯდეს, მეცადინეობდეს, კითხულობდეს, წერდეს და არ უნდებოდეს თამაში. ეს რა თამაშია, ვინ იცის? აი დამავიწყდავიწყდი. ვის? ტვისტერი. ტვისტერია ეს და ნახეთ რა ხდება. მოდი მეწესებს აგიხსნით, მაგრამ მე მგონი პირბადეები უნდა მოვირგოთ იმისთვის, რომ ცოტა ერთმანეთთან ახლო კომუნიკაცია მოგვიწევს. შესაბამისად ეს წესები აუცილებლად უნდა დავიცვათ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბავშვებმა ძალიან კარგად იციან პირბადის სწორი მოხმარება. აბა ვინ იცის პირბადის სწორი მოხმარება? ეს უნდა გადახვიო, რომ არ ირგება ეს. აა, ესე უნდა გადახვიო, იმიტომ რომ დიდია პირბადე და კარგად. ჩვენ უნდა მოვირგოთ და გადავიტაროთ ყურებზე. აბა ჩამოვიციოთ, ხო ჩა? მიდი გაიკეთეთ, აბა. რომელი მხარე უნდა იყოს გარედან? აი, ცხვირის სამაგრე ქვემოთ მოყვა, ეხა პირიქით მოტრიალო. მხარე უნდა იყოს გარედან. ნიკოლოზმა იცის, როგორ უნდა გაიკეთოს პირბადე, რომელიც ცოტა დიდია და კარგად უნდა ებჯინებოდეს სახეზე, ხო? რა ხერხს მიმართავ? ეს ოტრიალიჩი. ნუ დაამოკლო ეს ყურზე ჩასწავლეს, მელე? აი ესე. ესე, ვინ გასწავლა ეხა ესეც გითხარი შენ ესე? დედამ. ესე იგი, ვთამაშობთ ტვისტერს, მოდი აგიხსნით წესებს. აი აქ ვატრიალებთ აი ამ ისარს. ფერები აქაც არის მოცემული ინგლისური, ვიცით? კი. მარჯვენა მარცხენას ვარჩევთ ინგლისურად. ხელი და ფეხი რომელია, ესეც ამის გარჩევით შეგვიძლია. შესაბამისად, ვინ დაიწყებს პირველი? მოდი დაიწყე შენ. ესე იგი, მარჯვენა ხელი ნიკოლოზმა უნდა დადას წითელ ბურთზე. რომელზეც უნდა? მარჯვენა. რომელზეც ჩემს? რომელზეც გინდა? აირჩიე? აი ეს. ესე იგი, მარჯვენა ხელს შენ დებ ლურჯ ბურთზე, აი შენ რომ მომეზრდა. ეცეკა მას? კი, აუცილებლად.
როგორ დაატრია? ეს რეალ მომტეხოთ თავარია. ესე იგი. და ბოლოს და ლეო. დაასა ფასაული უნდა დამემართოს ეხლა. მა მეორე ხელი უნდა დადოყვითელოს. აი ეს ყველაზე მარტივი გამოვიდა. აი ესე. აი ესე ერთობით ჩვენ მე მგონი წაგებული არა ყავს დღეს ყველამ გაიმარჯვონ. შეგვიძლია მე მგონი ავდგეთ დავიღალეთ ყველა ძალიან. მე მგონი კარგი სავარჯიშო იყო ლევან. რაღაც მომენტში ცოტა ისიც არის სახსრების გავარჯიშებაც არის. კი როგორ ძალიან კარგი სავარჯიშო არის და მე მგონი შენც უნდა გაითვალისწინო ეს სათამაშო და დილის ეთერში გამოიყენო ხოლმე გამოფხიზდები ჩვენ და შენ თანაწამყვანებს და მაყურებელს კარგად გაერთობა მე მგონი. შვენიერი იდეა. ხელები და ფეხები თუ დაგეღალათ ყველაზე კარგი ვარჯიში არის მაგისთვის რომ ხელები დაასვენოთ და ფეხებიც დაასვენოთ არის ხტუნაობა, ცეკვა და ყირაზე გადასვლა. ის უფლებასაც მე გაძლევთ ამ საკლასო ოთახში. ხტუნაობა, ცეკვა და ყირაზე გადასვლა. რა ხე რა ამბავი ვარ სტუდიაში. ამბავი შეესწრო. დიდი მხიარულება გვაქვს სტუდიაში. ამბავი შეესწრო. გამოდი მოთამაშეებო. ოხ როგორ მისროლა რა ხოჩა ხიხა. აბა დაიდა. აბა აი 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 აჰა მე და ეგ ამთამაშებს გავეთოს. აი ოჩა მე მგონი დღეს კარგად გავერთეთ და კარგი ვერსია, კარგი შეთავაზებაა მშობლებისთვის, რომ მოვიგონოთ სხვადასხვა გასართობები იმისთვის, რომ ჩვენ შვილებთან ერთად ვიმხიაროთ და ლევან მშობლების ჩართულობა და მითანხმები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბავშვებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან, ხართ ესეთი მხიარულები, კარგები, დამჯერები და ყველას გისურვებთ, რომ ძალიან მალე დაბრუნდეთ სკოლაში, კლასებში. ლევან ეკასაც წავიდა. რა ვიცი, ჩვენ კი დაგვაყენა აქ ტრენაჟორებზე და გამოჩდება ალბათ. აბა როგორი აქტიურები ხართ? ვინ როგორ დარბის? რები გაცვია, ეს უცნაური ფეხსაცმელია. ესე იგი, თქვენ ხო გვაძლევთ ხოლმე სამედიცინო რეკომენდაციებს. ეხლა მეც მინდა რომ ჩემი გამოცდილება გაგიზიაროთ. პანდემიამ ემოციურად ძალიან დაგვღალა, ხო? ყოველ დღე ძალიან ძიმე ისტორიები გვესმის. ძალაუნებურად ეს ყველაფერი ჩვენს ფსიქოემოციურ განწყობაზე მოქმედებს და ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ დროს დამეთანხმებით გადავერთოთ და ჯანსაღი ცხოვრების წესი და ვარჯიში განტვირთვისთვის იდეალური საშუალება რა მაგარია ხო ეს რაღაც მაგარია ძალიან ზემოდან დამყურებს ასე რომ ვისაც რისი საშუალება გვაქვს ზოგი ახერხებს სპორტ დარბაზში იაროს მე მაგალითად მაინც პანდემიის პერიოდში ვერიდები ხალხ მრავალ ადგილებში მოხვედროს ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ვარჩიე, რომ სახში ვივარჩიშო და ვიპოვე ძალიან კარგი შესაძლებლობა. ესე იგი, რა მაგარი რამეა, იცი? სამ ხელსაწყოს თავი პლუს ის არის. ხელსაწყო თუ ფეხსაწყო? ფეხსაწყოს თავი პლუს ის არის, რომ ინტენსიური ვარჯიშის შემთხვევაში 40 წუთის მანძილზე თუ მოახერხებ და ივარჯიშებ 1000 კალორიამდე შეიძლება დაწვა. თუ არ წაიქცევი მითონ. არა, არ წაიქცევი, იცი, არ გაჩერებს თან. ვერ მინუსი საკვერტად გზა. მინუსი კი არა, პლუსია, ეგრო ვერ ჩერდება. სულ იმოძრაო და ხარ ესე ზე აქტიური. იცი რა, ვისაც არა აქვს შესაძლებლობა რომ მსგავსი რამ კონდეს სახში, ამის ალტერნატივა არის აი ესეთი, ხო, სახტუნაო, ბავშვობიდან ყველაზე ძალიან კარგად გვახსოვს. არ ვიცი ლევან, რამდენად კარგად გამოგდის. არა, კარგად სულ არ გამომდის ეს ამბავი. ამას საერთოდ არ გამომდის. არასდროს არ გამომდიოდა სხვათა შორის. აი, შენიrat გამოგდის. ორმაგი გადახტომა შეიძლება. ესე. ოჩა. აი. ლევან. იცი რა, კარგი არის, რომ ერთი არის, რომ გაერთობი და მეორე მუცლის კუნთებს ზე ძალიან კარგად მოქმედებს. მაგარი ვარჯიშია და? კარდიო ვარჯიშიც არის და მე მგონი ძალიან ბევრი დადებითი ეფექტი აქვს. ანუ შენი ფეხსაწყოები ამას ანაცვლებს? პრინციპში ყველაფერს ჩანაცვლება შეიძლება, ხო? შენ რა ტრენაჟორზე ხარ, ესეც ჩემი ერთ-ერთი ფავორიტია, იმიტომ რომ ფეხის კუნთებს და მუცლის კუნთებს ძალიან შველის, ხო? ძალიან კარგი შეიძლება. აი, ჩემი საყვარელი ასე ვთქვათ, ამბავია ველოსიპედი ზოგადად. აი ბავშვობიდან დღეის ჩათვლით ყავს და ძალიან მიყვარს ველოსიპედი, მაგრამ ისეთია, ველოსიპედს ჭირდება დრო, გამოყო, რაღაცა ჩაიცვა, წახვიდე, დაგეგმო, ესე უბრალოდ ვერ შევი. თან უნდა რომ ველოსიპედზე იჯდეს, თან უნდა რომ უსმინოს მუსიკას, თან უნდა რომ ტელევიზორს უყუროს, თან ყავადალიოს და თან მილიონი საქმე აკეთოს. რა თუნდა ველოსიპედს ამდენი მომზადება შე რო თქვი ჩაიცვა, წახვიდე, დრო გამოყო, არაფერი დრო არ ჭირდება. რა დროსაც მაღაზიაზე ხარჯო, იგივე დრო შეიძლება დახარჯო. ნამდვი ველოსიპედზე ივლი, ნახავ საინტერესო ადგილებს, გახვალ ბუნებაში. მე მაგალითად სამსახურში იყო პერიოდი, როცა ველოსიპედით დავდიოდი და შენ იყავი ცოტა ხნის წინ სარბენბილიქსე, ხო? აქაც აზრი ორად იყოფა. ბუნებაში სირბილი თუ დარბაზში
კლასში სარბენ ბილიგზე ვარჯიში. მაგრამ კვლევაც კი არსებობს ამაზე, ხო? 2019 წლის არის ეს კვლევა, სადაც დასტურდება, რომ სუფთა ჰაერზე სირბილი, რა თქმა უნდა, მენტალურ ჯანმრთელობაზე ბევრად უფრო პოზიტიურად და სასარგებლოდ აისახება, ვიდრე დარბაზში. გეთანხმები, ეკა, მე საერთოდ ყოველთვის მირჩევნია, რომ ვარჯიში მოხდეს გარეთ, ბუნებაში, იმიტომ რომ ეს ძალიან მიყვარს ბუნებაში გასვლა და ჩვენ ემოციურ განწყობაზე ძალიან კარგად მოქმედებს. სად ეხა დარბაში რო გახარ და იქ ხარჯავ და წვავამ შენ კალორიებს და სადაც ფერდობებზე და ბილიკებზე რო დარბიხა, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო სასიამოვნოა. თუმცა გარკვეული პლუსები სარბენ ბილიკსაც აქვს. რომ მისი აი ეს ზედაპირი, რომელზეც დარბიხარ, არის ელასტიური. ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრჯერ მინახავს ხოლმე აი ქალაქში სხვადასხვა ბილიკებზე, სხვადასხვა ადგილებში, სადაც ძალიან გულმოდგინედ ვარჯიშობენ ხოლმე ადამიანები და უნდათ რომ ფორმაში იყვნენ, გაჯანსაღდნენ და ასე შემდეგ, კალორიები დაწვან და ასე შემდეგ და უყურებ ხოლმე და ძალიან გული მწყდება ხოლმე, იმიტომ რომ დარბიან აბსოლუტურად არასწორ ზედაპირზე. სარბენი სპორტული ფეხსაცმელი უნდა გესვას აუცილებლად, თორე სხვა შემთხვევაში შეიძლება მუხლები დაიზიანო. აი ეს უპირატესობა ნამდვილად აქვს სარბენ ბილიკს, თუ სწორი სარბენი ბილიკია შერჩეული და კარგი ხარისხის არის, მისი ზედაპირი ელასტიურია და ჩვენი ხერხემალი და სახსრები ნაკლებად ზარალდება, ასე ვთქვათ. და მეორე პლუსიც ეგაა, რომ შეიძლება პარალელურად სირბილის პარალელურად რამე სხვა აკეთო, ტელევიზორს უყურო, თუნდაც ვისაც არ აქვს სახში სარბენი ბილიკი, შესაძლებლობა ან დარბაში რო იაროს, კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ, რომ ბუნებაში სირბილს არაფერი ჯობია, ყველაფრისთვის ეს ძალიან კარგი არის და მორგება ყველაფერზე შეიძლება, ხო? მთავარი არის სურვილი ალბათ იმის, რომ ვივარჯიშოთ, ვიყოთ აქტიურები და ის გავიაზროთ, რომ ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? განწყობასაც ცვლის, თვითდაჯერებულობასაც ცვლის. სხვა შორის კვლევებით დასტურდება, რომ ხოლოდ 10 წუთს თუ დაუთმობთ სირბილს დღის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ჩვენი სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 4-5 წლით გაიზრდება. ამის მიზეზი კი ის არის, ძალიან ნამდვილად 4-5 წელი არ მოგესმა. ამის მიზეზი კი ის არის, რომ ის დაავადებები, რომელიც ყველაზე ხშირად იწვევს სიკვდილს, ხოლოდ 10 წუთიანი ყოველდღიური სირბილით უფრო ადვილად მართვადი ხდება და პრევენციისთვისაც საუკეთესო მეთოდია. თუ დამეხმარები, აი ის თუ შეგიძლია რომ მომაწოდო. რა თქმა უნდა, დაგეხმარები. შეიძლება ის გამოყენება და რა არის საერთოდ? ეს არის რა არის საერთოდ? რაღაცა რაღაც გამოიყურა. ეს ხო იცი რაც არის? ეს ვიცი რაც არის. Ну, ამის თანამედროვე ვერსია არის ეს. მოდი შენ დაგეხმარები, რომ მოირგო, ერთი წამ ეს შემოირტყი წელზე. ხო? ისე რომ ის წინა ნაწილი აი ეს, წინ მიგებჯინოს მუცელზე. აჰა. შენ თუ ამჩნევ რაც ეს გოგო ჩვენი მეგობარია, სულ რაღაცეების შემორთხმას და მოგებას იღებს და ხანრას. კარგად ფლობ წელს. ხო, წელს ფლობ და ინგლისურს. ესე იგი, მთავარი პრინციპი რა არის? წელს აყოლებ, ესე ხელით ეს უნდა გავამოძრაოთ და მერე დანარჩენი უკვე წელით უნდა გავაყოლოთ. მოიცა, მოემზადე. კაკა, ენერგიულად ცოტა. აი, აი, კოჩა. მე უფრო მეტ კიდევ რომ მოიმოყე. 1 2 წავიდა. დამამტრიე. აწი ხელები. არა, ხარ მოქნილი. ოფშია რა. წავიდა, კოჩა. აი, აი, აი. რატო ჩერდება? იმიტომ რომ აჩერებ წელს. რატო ჩერდება? თავის დიარიტრიალებს, რომ დაიხნევა. ეს მოიქნია და რატო ჩერდება? ამ რაღაც მოდიფიცირებული ჰულა-ჰუპით მაიზამაც წარმატებული ვარჯიში მე მგონი არ გამოუვიდა და თუ ისე თავარია მონდომება და ყველაფერი პირველ ჯერზე არ გამოდის, მაგრამ მოდი ვთქვა ჰულა-ჰუპის პლუსების შესახებ, ხო? ჰულა-ჰუპი ძალიან კარგი სავარჯიშოა, ერთ შეხედვით ძალიან მარტივი მოწყობილობა, არც მძიმე, არც ზედმეტ დატვირთვას არ იწვევს ორგანიზმზე და ჰულა-ჰუპით ვარჯიშის დროს ძალიან კარგად ვარჯიშობს ტორსის კუნთები, მუცლის წინა კედლი, ზურგის კუნთები, ქვედა კიდურებზეც მოდის დატვირთვა და დუნდულა კუნთების, ხო? კიდევ გვაქვს აქ კარგი საშუალება. აი ეს არის კარგი საშუალება, ეგრეთ წოდებული მსხალი, რეალურად მსხალი ქვია, ვინც არ იცის. ქირურგებისთვის არ არის რეკომენდებული. ხო. თითები და ხელის მტევანი რომ არ დაზიანდეს, ხო? მტევნის ტრავმისგან უნდა დავისვათ ქირურგებმა თავი. ჩვენ რო ეს საქმე გვაქვს და თან ნატიფი მოძრაობის შესრულებისთვის არ არის კარგი, იმიტომ რომ ცოტა უხეში ხდება მე მოძრაობები და. ჩვენ რო არა მაინც ცდი თქვენინება. ერთი თითის ტრავმაც მივიღოთ, შესაძლოა რომ და იმ პერიოდის განმავლობაში ვიდრე ეს ტრავმა მოგვირჩება, ოპერაციული აქტივობის შეჩერება მოგვიწიოს. ამიტომ ქირურგებისთვის მაინც და მაინც არ არის რეკომენდებული. ვინც არ არის ქირურგი, მისთვის 15 წუთის მანძილზე დღის განმავლობაში ვარჯიში თან ალბათ შესვენებებით 2-3 წუთი შუალედში თუ შევისვენებთ, იდეალური იქნება იმისთვის, მოდი დაგეხმარები, რომ გავიმყაროთ მუცლის პრესი, ხელის კუნთები და მე თუ მკითხავ, ძალიან კარგი შესაძლებლობაა დღის ბოლოს რაღაცა უარყოფითი ემოციებისგან დავიცალოთ, ხო? თან კონცენტრირაციისთვისაც ძალიან კარგი შესაძლებლობაა, მე როგორც ვიცი, ერთგვარად მედიტაციასაც კი ადარებს.
ო, არა, ცუდი აზრი, განსაკუთრებით დღის განმავლობაში ვიღაცამ თუ ძალიან ნერვები აგიშალა, მაგალითად სამსახურში ან რომელიმე პოლიტიკოსმა, მაგალითად, შეგიძლია მისი სახე წარმოიდგინო და მე არა ამას ვუთხარ ამდენიც გინდა. ო, ეს. აი ეს. აჰა. დაი, ვინც ის აბა ზუსტად ამის ვარჯიში. და სწორი დარტყმა ნამდვილად არ ვიცი. სწორი დარტყმა არ წა იქცე მე შიში დიყურებ. ადრე მახსოვს ბავშვობაში მასწავლიდნენ რომ როდესაც დარტყმას ცდილობო კორპუსი თუნდა მოტრიალდე და მთლიანად გაშალო და გაშლის წერტილი უნდა დაამთხვიო აი იმ ადგილს სადაც გინდა ზუსტად დაარტყა. ამდენად გამოვა არ ვიცი, მაგრამ ხელი უფრო მეტკინა მე მგონი ვიდრე ვივარჯიში, ასე რომ ჯობია რომ თქვენ გააგზავნოთ ეს ამბავი. ხოჩა. ეს ყველაფერი რომ გვაქვს სტუდიაში და მოგვეცა შესაძლებლობა რომ სხვადასხვა ტრენაჟორზე და ვარჯიშს გვესაუბრა, წრეს დამსახურება და მადლობა უთხრათ მათ ამ ძალიან კარგი შანსისთვის. ეკა, დიდი მადლობა. გადაცემის ძალიან საინტერესო და სახალისო ნაწილი შემოგთავაზე და რაც თავარია ჩვენ მაყურებელს ვასწავლეთ როგორ უნდა გავუმკლავდეს სტრესს და თან ამითი გაიმყაროს თავის ჯანმრთელობა. კი, და აუცილებელია ვიმოძრაოთ, რა შესაძლებლობაც არ უნდა გქონდეს. შეიძლება ვიაროთ, ვირბინოთ, ვიხტუნაოთ. თავარი არის ვიყოთ აქტიურები, გავფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას და რა თქმა უნდა საკუთარ ნერვებს. სწორედ იმაში რომ ჩვენი მენტალური ჯანმრთელობაც მწყობში იყოს, ფიზიკური აქტივობა ძალიან დაგვეხმარება. გისურვებთ ყოველთვის კარგ განწყობას და რა თქმა უნდა ჯანმრთელობას. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით, ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას. ჯანმრთელობას გისურვებთ.